Patmis Meria studentebistvis konkursats khadebs programebistvis Luka Asatianis sakhelobis stipendia zarmatebuli studentebistvis da Tbela Buseridzis sakhelobis stipendia zarmatebuli studentebistvis ganatskhadebis migeba pirvelidan 31 oktobris chatvlit ikneba shesadzlebeli. Mizani akhalgazrdebis tsakhalisaba da mati akademiuri mosrebis amagleba. 1 ოქტომბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით პერიოდში ბათუმის მერია საგაზაფხულო შედეგების შესაბამისად გამოაცხადებს კონკურს ტბელა ბუსერძის სახელობისა და ლუკა ასათიანის სახელობის სტიპენდიებთან მიმართებაში. ზემოაღნიშნულ კონკურსში მონაწილეობის უფლება შეეძლება ყველა იმ სტუდენტს, რომელიც უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩარიცხვის მომენტისათვის არის ბათუმში რეგისტრირებული, გააჩნია დადებითი შეფასება და სწავლობს საქართველოს ავტორიზებულ უნივერსიტეტებში.